მოგესალმებით, დღეს ვუპასუხებთ Smart Health-ის გამომწერებისგან ყველაზე ხშირად დასმულ შეკითხვებზე. ვიწყებთ პირველი შეკითხვით, რომელიც ყველაზე ხშირად დასმული არის ჩვენი გამომწერებისგან. გაქვთ თუ არა თვითტესტების მიწოდება რეგიონებში? მეგობრებო, სამწუხაროდ ამ ეტაპზე რეგიონებში მიწოდება არ გვაქვს, მაგრამ სამომავლოდ იგეგმება, რომ ჩვენი ტესტები ხელმისაწვდომი იყოს საქართველოს ყველა კუთხესა თუ რეგიონში. გადავიდეთ შემდეგ შეკითხვაზე. ჩვენი ერთ-ერთი გამომწერი გვეკითხება: რა არის თვითტესტი და როგორ შევძლებთ მის გამოყენებას? თვითტესტი წარმოადგენს ტესტს, რომელიც არის ერთჯერადი გამოყენების. შეძენის შემდეგომ თქვენ თვითონვე ახდენთ თქვენი თავის თვითდიაგნოსტიკას. ამაში დაგეხმარებათ ინსტრუქცია, რომელიც ყველა ტესტს მოყვება და რაც მთავარია, შედეგი სულ რამდენიმე წუთში იქნება ცნობილი. გააჩნია რის დიაგნოსტიკას ახდენთ თქვენ იმის მიხედვით არის სხვადასხვა მასალა. მასალად შეიძლება გამოყენებული იქნას შარდი, ნერწყვი, სისხლი. ხშირად შემოდის შეკითხვები დიაბეტთან დაკავშირებით. მაგალითად, ჩვენი მომხმარებელი გვეკითხება, გვაქვს თუ არა დიაბეტის სწრაფი ტესტები გაყიდვაში. ამ ეტაპისთვის დიაბეტის სწრაფი ტესტები გაყიდვაში არ გვაქვს. არ გვაქვს ის აპარატი, რომელიც გლუკოზას გაზომავს, ანუ შაქარს გაზომავს სისხლში, მაგრამ თუ იქნება მაღალი ინტერესი, შეიძლება სამომავლოდ დაიგეგმოს მუშაობა ამ მიმართულებითაც. ერთ-ერთი პოპულარული კითხვაა ჰელიკობაქტერიალ პილორზე. აინტერესებს ჩვენს გამომწერებს, იკურნება თუ არა H. pylori. H. pylori იგივე ჰელიკობაქტერია პილორი წარმოადგენს ბაქტერიას, რომელსაც შეუძლია კუჭის სხვადასხვა პრობლემის გამოწვევა. უნდა დავამსხვრიოთ მითი და ვთქვათ, რომ ჰელიკობაქტერია პილორი იკურნება, რაშიც დაგეხმარებათ დროული დიაგნოსტიკა და შემდგომ სწორად შერჩეული მკურნალობა. ჩვენ მიერ შემოთავაზებული პროდუქტიდან ყველაზე გაყიდვადია დ ვიტამინის თვითტესტი და ბუნებრივია მომხმარებელს გაუჩნდა შეკითხვა, რამდენად სანდოა დ ვიტამინის თვითტესტირების ჩატარება. დ ვიტამინის თვითტესტი წარმოადგენს დიაგნოსტიკურ საშუალებას, რითაც ვახდენთ დ ვიტამინის დეფიციტის პირველად სკრინინგს და საჭიროა შემდგომი მონიტორინგისთვის. ჩვენ მიერ შემოთავაზებული დ ვიტამინის თვითტესტი გამოირჩევა მაღალი სიზუსტით 93.8%-ით, რაც დადასტურებულია საერთაშორისო სტანდარტით და საიმედო შედეგს იძლევა. მადლობა დაინტერესებისთვის. შეკითხვების შემთხვევაში შეგიძლიათ მოგვწეროთ Smart Health-ის სხვადასხვა პლატფორმაზე. გისურვებთ ჯანმრთელობას.